დავიბადე ქალაქ ქუთაისში და გავიზარდე ერთ-ერთ უცნაურ უბანში. ქუთაისში უბანს ქვია გუმათგესი, გუმათის დასახლება, სადაც დედაჩემმა ძალიან ისეთი კულტურასთან ძალიან ახლო მდგომი ადამიანი იყო, შეძლო ამ უბანში მიტოვებული კულტურის სახლის ფეხზე და გარემონტება და იყო კულტურის სახლი და არაფერს არ აკეთებდა. ეს უბანი შექმნილი იყო გერმანელების, ტყვე გერმანელებმა რომ ააშენებიეს გუმათესი და იქიდან პატიმრების. და იქ მუშების დასასახლებელი ბარაკები იყო რა. და ასეთი ისტორია ჰქონდა იმას და იმ პერიოდში კლუბიც ჰქონდა და რაღაც ამ კლუბიდან გაკეთდა კულტურის სახლი. და ამ აჭედილ კედლებში შემიშვა კარები რომ ჩამოანგრიეს თუ გააღეს დედაჩემმა ამ ნანგრევებში. და სიმართლეც რაღაც გარედან შემოსული ჩამტვრეული ფანჯრებიდან შუქი და რაღაცები მახსოვს და ეს ვირთხების ხმები და რაღაცები და ასეთ გამიმეტა აი კულტურაში შევედი აი ასეთ ნანგრევებში. და ჩემ თვალწინ მე მერვე კლასამდე ცხოვრობდი იქ და ჩემ თვალწინ ამ დროში სანამ გავხდებოდი ალბათ მერვე კლასში 15 წლის ალბათ რაღაცა იყო ერთ-ერთი ქუთაისში ერთ-ერთი ძალიან ძლიერი კულტურის სახლი და რატომ იქ იყო მარტო კინოჩვენება არ იყო ყველაფერი თუ რამე ხელოვნება შეეხებოდა ეს იყო დრამატული თეატრი აი სკეჩები და რაღაცები ახლა რომ ტელევიზიაში რომ გადაობენ ისეთი რაღაცები იყო ოღონდ სოფელ დადიოდნენ და გადაობენ ახლა სოფლიდან ჩამოდიან და ქალაქში გადაობენ ხო კიდე იყო აი ქორეოგრაფიული ხალხური ხელოვნების შემსავლელი წრეები ქორეოგრაფიული და რაღაცები და ეს აი ზოგადად ყველაფერს ვეზიარე მაგრამ კონკრეტულად რომ არც მიფიქრია ამ ერთშია ამ დარგებიდან რამე ჩემ ცხოვრებაში. და გავაკეთეთ ჯგუფი, რომელსაც თუ არ ვცდები, რაღაც ასე ქვიოდა შავი ანგელოზები თუ რაღაც. ამ ჯგუფში ვიყავით ორი ძირითადად და ხანდახან ვიღაცები მოდიოდნენ. ხო და რეპეტიციების მერე დინამიკის უკან დავიმალებოდით, რომ ჩაკეტავდნენ კარებს, გამოვძვრებოდით და ვიწყებდით დილის გათენა დილამდე რა არ უნდა ჩაგძინებოდა რომ მას არ გაეღო უფროს კარები და არ წავეჭირეთ და წერდით ბაბინები ან მაგნიტოფონზე და რაღაცები და ერთეულებს მქონდა ეს თავში სამშობლო იქ ბევრი мотиваცია გაჩნდა მე ზოგმა გასართობა ზოგი წამალი ზოგი ეგი ზოგი ეგი სოგმა ეს ანარქია თავისუფლებად მიიღო ანარქიას აქ მადლი ანარუსებმა როცა ანარქია მათ პარეად გაო და მაყენებდნენ თავის იმის გავლენებს და რაღაცებს და ამაში აითქვა ყველაფერი მე დაწყვიტენ ერთმანეთი სამაგალითოდ პრეზიდენტების მოკლა და ამას რო შევხედე ყველაფერს გაჩნდა აზრები რომელიც ადამიანებთან უნდა მელაპარაკა აი როგორც დღეს პოლიტიკაში გამართობენ და მივხვდი რომ ამ ადამიანებთან საზოგადოებასთან კამათი პოლიტიკით იყო ძალიან არასწორი. აი სხვა რამეში გადამივიდოდა რა. და მოდი რა ვქნა და მოდი მე თქვი ერთი მუსიკას ჩაუფენ და მუსიკის ფონზე ვიტყვი მას რისი თქმა მინდა. იმიტომ რომ მუსიკის გარეშე ჩემი ადგილი სხვაგან იქნებოდა. აი საქმის გარჩევები და დამტკიცებები და მუსიკა შემიქმნა კარგი ფონი საზოგადოებასთან ურთიერთობის და გამომივიდა რა აი პირველი რამოდე წელიწადი ან 2 წელიწადი რომ მქონდა კონცერტები როგორი რამე იყო იცი ცუდ სიტყვას ვამბობდი და სიცილით კვდებოდნენ და რატო იცი ზუსტად ისე ვამბობდი როგორც ეგენი იყენებდნენ ამ სიტყვას ყოველდღიურად ის სიტყვები შევარჩიე ოღონდ მოკრძალებულად კი არ ვთქვი ბევრჯერ ვთქვი
ერთი სიტყვა რო არ ესმის, მეორედ სხვა რამ კი არ უნდა უთხრა ადამიანს. მეორჯერ უნდა გავიმეორო. აი რაღაცა მოხდა ისეთ, რომ სამეგობროს მოგვივიდა თავში და ქონდა ნიღბების კლუბი ასეთი. ისე არ გავიკეთებია ჩვენთვის მარტო. და აი ისეთი თვითონ მოდიოდნენ ბავშვები, რომელსაც ინტელექტუალური ბაზა ჰქონდა რა. და ვერ ჯდებოდნენ იმ ფორმატში, რასაც საზოგადოება თავაზებდა. მაგრამ იყვნენ აიცოდათ რა გაეკეთებიათ არ იცოდნენ. ამისთვის ქუთაისში მოვახდინეთ მონოპოლიზირება ტელევიზიების 90-იან რა 96 წელში ფაქტიურად მომავლის რადიოები და ტელევიზია შეიქმნა ჩვენ ბაზაზე. რადიოები სანამ FM-ები აი ახალი გაჩენილი იყო თბილისში, რომ მივხვდით რომ ქუთაისშიდაც იქნებოდა იმდენი შევძელით, რომ ბაბინების დავდგით აპარატურა და დავარქვით სახელად რადიო პეპელა. მაგრამ ეთერში არ გადიოდა, მაგრამ ლაივი იყო, ხო? და ამას ვაარქივებდით, ვასწავლიდით და რო გავიდა 2 წელი და გახდა რადიოები ქუთაისში საჭირო, კადრები ხო არ ყავდათ. გასვენებებზე იყვნენ გაჩერებული. აი ეს მოხდა დაჟე ხანდახან ეს უკაცრავად არ მომხტარავა, მას აცხადებდნენ. აზე ხარ. ალბათ იმ ტელევიზია კიდე მაგ ფორმატში იქნება ნახევრად მაინც. ხო და აქ შევიტანეთ გამზადებული აი შემეცნებითი გადაცემა, გაზეთები, რამოდენიმე გაზეთი ქუთაისის იქაც ხო პრესაში და იმაშიდაც იყვნენ ადამიანები, რომელიც ჟურნალისტებში 1-2 რომელიც წინ ხედავდა რაღაცებს. იმათ მას დაგვეხმარენ და ისე აღმოჩნდა, რომ ჩვენ შეგვეძლო მართლა ლაივ აი რო დიჯეები დაჭირდათ შევთავაზეთ მაგალითად, რომ აი ჩვენ გადაცემა გვაქვს ასეთი ჩვენ რადიოში. და გაუგზავნოდი ამას. მოусმინა და ხედავდა, რომ გაუშვით თუნდაც იქ თარიღებს არასახელებ რაღაცებს. და უშვებ რამოდენიმე გადაცემა ლაივად გაუშვით და ვერაფერი ვერ მიხვდნენ. იმიტომ ნამუშევარი იყო. როგორც ყოველთვის ცენზურა ალბათ იყო, მაგრამ ჩვენ არ გვეხებოდა იმ ხელაზე გავწდით იმ მაშინ ისეთი რამე იყო, რომ სულ ზღაფავდა ეს სისტემა თითქოს და დაღლილი იყო თორე ახლაც საბჭოთა კავშირი კაცი. დაღლილი სიტუაცია იყო, რომ თანაფერეცი უნდათ რომ დემოკრატიული ღირებულებები ეჩვენებიათ და რაღაცა და ალბათ ეცადნენ რომ ჩვენ დაგვანებენ თავი, იმიტომ რომ იმედი ქონდათ რომ ხალხი გაგვისწორდებოდა, საზოგადოება გაგვისწორდებოდა. მაგრამ ერთი რამე შეეშალათ აუთსაიდერის წინ შეიქმნა 3 ჯგუფი. ერთი იყო რისკი, მეორე იყო ეს პროვინციალი და მერე იყო პროვინციალ ბენდი. ეს იმიტომ დავარქ რისკი ახლა რისკი იყო გავრისკეთ. ხო, პროვინციალ მიტოქიოდა რატომღაც აქ თბილისში, ქუთაისში დაგრული პანკი, სოფლელები ვიყავით რა. ჩვენ შეგნებულად გავაკეთეთ ისე რომ აი აუთსაიდერის მოკლე ისტორიას გეტყვე. გაკეთდა ისე გაკეთდა ეს ჯგუფი, როგორც დასავლეთში კეთებოდა თავის პროდიუსერით, მაშინ იცოდა სხვა რამე იყო, ხო? მენეჯერით და რაღაცები და სტრუქტურით თავისი ოფისით და სარეპეტიციოდ. და ახლა ჩვენ პანკ მიმდინარეობას მივყვებოდით. ასეთი რაღაცები მსოფლიოში მე მგონია დედამიწაზე არც ერთ პანკს სახელმწიფოა ჩვენი პატარა, ხო? თავის პატარა ისტორიით, თორე ახლა მასშტაბები რო აიღო, შენ წარმოიდგინე ლაპარაკობდი მე ინგლისის ერთ-ერთ მაგარ ჯგუფზე. ყველაზე მაგარი როლინგ სტოუნსთან დავიღოთ, ხო? და აი აფხელა ჯგუფია და სახელმწიფოს მეორე ქალაქში ქალაქის ოპერის თეატრში შეიძლება კონცერტიც არ განაკეთებენ თავისი ქვეყნის. და მე რეპეტიციები მქონდა ოპერის თეატრში. აი აბსოლუტური აბსურდი თავის მენტალიტეტით იქ სხვა ხალხი იყო. უფრო მეტად სიახლოვეში ვიყავით დაცვასთან და ასეთ ადამიანებთან, მომსახურე დეკორატორებთან და იმგენთან, ვიდრე მსახიობებთან, იმიტომ რომ ჩვენი საერთოდ არ ესმოდათ.
და რა შეგვიძლია იცი ხო ესმოდა და ღერჩენობაში ვიყავით რა აი შესასვლელის თავზე ვიყავი აი ცენტრალური შესასვლელის ოპერის თეატრში ხო და ხო ესმოდათ aga მუსიკოსები იყვნენ და ხანდახან ან ვიოლინოთი ან დაგცინოდნენ ნუ დაგცინოდნენ კი არა ხო გადაობდნენ რა ვი ამას ღერის იგან იყო რაღაცას ამ სიტყვას ამბობდა იმაზე და ასეთი ურთიერთობა ჩამოყალიბდა და რომ ერთხელ ვარდებერიო თქვა ვიფიქრე და ხა კონფლიქტამდე მიდიო დაგცინოდნენ ასე ჩანდა და მე ერთ ჭკვიან ადამიანს მოვიდა თავში ამნაირად ახლა მაგენ რასაც საკეთებენო თუ ჩვენ ამას შევხედავთო სულ სხვა კუთხით და შემეცნების კუთხით რაც უფრო მიუშვებთო მით უფრო ჩვენთან ახლოს მოვლიანო იმიტომ რომ ისინი არიანო პროფესიონალი მუსიკოსებიო და იმდენი შეიძლება იფართხალონო რომ ნოტიც უკან დარჩესო მოსკოვში გაიცვლენ საშა სკლიარი ასეთი ადამიანი ვაბანკი ასეთი ჯგუფი მოსკოვის ჯგუფი არის და კიდე იყო შავი ობელისკი ჩორნი ობელისკი ასეთი ჯგუფი და ასეთი რუსული ალტერნატიული ჯგუფები და ესენი ჩამოვიყვანეთ კონცერტებზე აქეთ ჩვენ გქონდა გადაწყვეტილი ქუთაისში აი როკ მუსიკის პოპულარიზაცია რომ ჯგუფები გაგვეკეთებია შეგვექნა პირობები აპარატურით ერთი სარეპეტიციო დროები დაგვენიშნა და ფული და რამე არაფერი პროსტა ეს მომხდარი იყო რომ ოპერის თეატრში ის რო მეთქვა ახლა ჯეიკა რომ ვიყავ და ჩვენ ოპერის თეატრში მინდა პარტი სადაც როკ ენ როლის იმას კლუბს აი როკ მუსიკის კლუბს ვაარსებთ ყლები გვარახალო ხო იტყოდნენ მაგრამ ასე ნელ-ნელა რომ შევიყვანეთ ეგ რაღაცები ხო ჩვენ მარტო ჩემი რეპეტიცია მე რა იმის შეეჩვიონ უკვე სხვასაც გაუჩნდა შანსი ხო ამუშავდა მექანიზმს პირდაპირ იმგეს აემნა შეუშვებდა ვერც ერთს იმიტომ რომ ჩვენ მაგრები ვარ ჩვენ აქამდე მივედით და ვატონები ერძე რომელიც მენეჯერი იყო ჩვენი ჯგუფის და იმან ადგა და ის იყო რა ფიზკულტურის გგპ-ში და დილას ხო იყო ასე რომ დააყენებდნენ სტუდენტებს ადრე ასე იყო რა და ვარჯიშები და რაღაცა იყო და ავარჯიშზე გააკეთა ჩვენ შეყავით ეგ და აბაო ვინიცის გიტარაზე დაკვრა გადმოდგით ერთი ნაბიჯიო ვიღაცებმა აბა ვინ მღერის ვინ უსმენს როკ მუსიკას აბა ეგ და ასე ვიღაცებმა გადმოდგეს ბევრ ხალხიდან და ეს ხალხი წავიყვანეთ ოპერის თეატრში დავახვედრეთ აპარატურა და დაიწყენ აი დააკვრები რაღაცები და ორთვეში უკვე ეგონათ რომ ჯგუფები გაკეთდა აი უცებ რაც გაიცნეს ერთმანეთს ამათმა რა გაკეთეს ორთვეში მე ერთი ჯგუფი რო გვეგონა რომ იყო იქიდან ვიღაცა გაბრას და იჩხუბენ რაღაცები გადმევი და აგეთ აი იმან ეგ ქუთაისში ხო იცი ახლა ამან ასე და სიმონ და რაზმორკებით ასე ისე და დაიწყო ინდივიდები ჩამოყალიბ ვიღაცას მიხვდა რომ ამას უნდა ემღერა იმას უნდა ბას გიტარაზე კი არა იმაზე უნდა ჩელო არა იქ უნდა დაეკრა გიტარაზე და ასე ამუშავდა თავისთავად ეს სტრუქტურა და 96 წელს უკვე არა თუ მეტი აქეთ უფრო 2000-ისგან ძალიან საქართველოში ასეთი ხასიათის ანუ პანკი გაიჩიტა აი საიდან სად იცი ამხელა მოძრაობა ასეთი ახ მე უკრავდი იქ მაგრამ მოსკოვში რომ მქონდა კონცერტები სულ სხვანაირ მე ხო ვიცოდი მხელა დაკვრა არ ვიცოდი რაღაცა არ ვიყავი ახლა მან წინა პლანზე მე ვიყავდი არა იქ ძალიან მაგრები იყვნენ მაგრამ ჩვენ ვიყავით სხვანაირები ჩვენ ვიყავით აქედან და ვაფშე პანკური გამოვიდა რა